მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირებების რეალიზაციის პროცესი დაიწყო, ხალხმა უკვე იგრძნო სოფლის მეურნეობაში, ყველა რაიონში, ყველა სოფლად, კონკრეტული შედეგები ამ ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილებისა. სასოწარკვეთილი ნაციონალური მოძრაობა ხავს ებღაუჭება. ეს არის პირდაპირ კონფრონტაციაზე გადასვლა, ეს არ არის პირველი ნაბიჯი. ერთი იყო შეთანხმების ჩაშლა, მეორე არის ღია კონფრონტაცია და მინიშნება იმაზე, რომ სააკაშვილი გეგმავს აპრილში გამოიყენოს კონსტიტუციური გამოცდილება და მოაწყოს სახელმწიფო გადატრიალება ამ ქვეყანაში. მე მინდა უთხრა ნაციონალურ მოძრაობას, აი სცადეთ, აი ნახოთ რა გამოგება. ქართველი ხალხი ძალიან მკაცრ და ადეკვატურ პასუხს გასცემს თქვენს ამავან დროს. ერთი სცადეთ, თუ ბიჭები ხართ.